საჩხერის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რეგისტრირებული კავშირის პროექტის ხელმისაწვდომი ფიზიკური გარემოგზა სოციალური ინტეგრაციისკენ ფარგლებში შემაჯამებელი კონფერენცია გაიმართა. გოგა გოგატიშვილის განმარტებით საქართველოს მთავრობის 2014 წლის 6 იანვრის ნომერი 41 დადგენილებით დამტკიცებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის სივრცის მოწყობისა და არქიტექტურული დაგეგმარებით ელემენტების ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით საჩხერეში 105 საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტი შემოწყდა. გოგა გოგატიშვილის შედეგებით უკმაყოფილოა. ძალიან ცუდი, ძალიან სავალუნომარობა. სულ რამოდენიმე ერთეული საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტია. ობიექტზე შეიძლება ითქვას, რომ არის სრულად მისაწვდომი. რამოდენიმე ან ორ ათეულამდეა ნაწილობრივი მისაწვდომი, ნაწილობრივი მისაწვდომი გულისხმობს, რომ მასში შეიძლება შეაღწიო აქვს ანუზე, რომელიც უმეტესწილად სტანდარტების დარღვევით არის გაკეთებული და მოხდა პირველი საწყობი. დანარჩენი რამოდენიმე ათეული საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტები ტოტალურად მიუწვდომია, სრულად მიუწვდომია, არ არის ანდუსი და ძალიან ბევრი კარებია, ვიწრო ღიობებია, ვიწრო ზურგია, მაღალი კიბეებია, სხვადასხვანაირი და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, განსაკუთრებით ყურადღება უნდა დავამახვილო ზოგადად სარამონტო სკოლა. 33 ზოგადად სარამონტო სკოლა არის საჩხერეში, მაგრამ არც ერთი არ არის სრულად მისაწვდომი. ნაწილობრივ მისაწვდომია რამოდენიმე ერთი ათეული და ასე ვთქვა, 7-ია თუ 8 და დანარჩენია სრულად მიუწვდომელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე. აღსანიშნავია, რომ რამოდენიმე სკოლაში ერთ-ერთ მოსწავლეებს სპეციალურ სარამონტო საჩხერეში მქონე მოსწავლეები სწავლობენ და სრულად არ ადაპტირებულია. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რეგისტრირებულ კავშირში აცხადებენ, რომ პროექტი რამდენიმე თვეა მიმდინარეობს და მისი მიზანია საჩხერის მუნიციპალიტეტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თემის გაძლიერება და გააქტიურება. მოქმედი კანონმდებლობის შესრულებაზე ზედამხედველობისა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჩართულობის გაზრდა. ძირითადად მთავარი მიზანი და ასე ვთქვათ, ის ჩვენთვის არის ისე, რომ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცნობიერების ამაღლება, ასევე დანარჩენი საზოგადოების ცნობიერების ამაღლება იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერი ადამიანი საზოგადოების ცნობიერების მქონე პირი მას შეიძლება ჰქონდეს პრობლემა რაღაც გადაადგილებაზე და ასე მხედველობაზე, ეს არნიშნებს იმას, რომ მას არ ეს ის რაღაცა და გაცნობიერებული არ არის, უარაგო ნიჭიერი ეს ადამიანი, რომელსაც უნდა თვითრეალიზაცია მას უნდა ხერხსაცობა და ამის დიდი იმედებს ვაყარებთ ამის, რომ ერთობლივი ძალით განავწყვიტოთ ესეთი პრობლემა. ონლაინ კონფერენცია ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ ხდება ძირითადად ადგილობრივი თვითმართველობის საკრებულოსა და გამგეობის წევრებისა და შესაძლებელი მქონე პირთა ასე ვთქვათ ურთიერთობების უფრო გაფართოება, დაახლოება, ასე ვთქვათ თანამშრომლობის სურვილის გამოთქვავენ, რაც მთავარია და არის რაღაც გარკვეული იმები, იქნება ასე ვთქვათ საკოორდინაციო საბჭო, რომელიც ძირითადად კონსოლიდირება მოხდება შესაძლებელი მქონე პირთა სხვადასხვა სახის პრობლემების და მოხდება ამ პრობლემების შემდეგ გადაწყვეტის შემუშევების გზების იმი ერთობლივი, ასე ვთქვათ, ძალიან პოზიტიური სიგნალია დღევანდელი ხელისუფლებისთვის, ნახოთ რა იქნება. კონფერენციის თემაზე ადაპტირებული ფიზიკური გარემო საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარემ იუსატ ყემალაძემ და გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსმა ბორის მეცხორიშვილმა ისაუბრა. ჩვენი მხრიდან ასე იგი რა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მომავლისთვის საჩხერის რაიონში აუცილებლად გათვალისწინებული იქნება ამ პირთა უფლებები და ასე ვთქვათ შესაძლებლობები, რომ მოხდეს მათი ინტეგრაცია სოციალურ ანუ გარემოში და სოციალური ინტეგრაცია. და ეს ისეთი გლობალური თემა აუცილებელია ამ ადამიანთა ვერჩიდგომა და ამ ადამიანთა ინტერესების გათვალისწინება. კონფერენციას საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ. მათი განცხადებით უკვე დაწყებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ინტეგრირებულ გარემოს შექმნაზე მუშაობა. გამოცხადებულია ტენდერი ადაპტირებული ტრანსპორტის შესაძენად. აუცილებელია ესეთი კონფერენციები და ესეთი შეხვედრების მოწყობა, სადაც განვიხილავთ იმ საკითხებს, რაც შეეხება ამ შეშენო პირებისთვის გარემოს ადაპტაციას. ჩვენს ყველანაირად უკვე ჩვენი მოსვლის დღიდან ჩართული ვართ ამ პროცესებში, რა თქმა უნდა, იმ პირებთან ერთად, ვინც არიან უშუალოდ ეს შეზღუდული შესაძლებლობები, ვითვალისწინებთ მათ აზრებს, ვითვალისწინებთ მათ საჭიროებებს
შეძლების დაგვარად. მიმდინარე წლის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში ჩასმულია შესაბამისი თანხა ადაპტირებული ტრანსპორტის შესაძენად, რომლის შესაძენად უკვე გადარიცხულია თანხა და მათი პრობლემები მიუხედავად იმისა, რომ ყველა ვიცით ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ორგანოს თანამშრომლებმა, მაგრამ მათი პრობლემის მოგვარებაში აუცილებელია მათი აზრის გათვალისწინება, რამე თუ მათზე კარგად ამ პრობლემას ვერავინ ვერ ხედავს. საქმის კეთების გულშემატკივრობით ძალიან ბევრ ამას მივაღწევთ დღევანდელი დღე. ეს გადადგმული ნაბიჯია საკმაოდ დიდი, რასაც თანადგომა, ერთგულება და იმედიანი ადამიანები ქვია. შემაჯამებელი კონფერენცია საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომათა დარბაზში გაიმართა.